ჩემს თავს მასწავლებელს. მოდი ჩემს თავზე ვილაპარაკო. ჩემს თავს როგორც მასწავლებელს ვურჩევდი, რომ ბავშვი შევიყვარო. იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე შეუძლებელია რამე ასწავლო და აუხსნო. სხვათა შორის მამა პაისი ათონელი ერთ ასეთ ამბავს ყვება. ჩემთან მოვიდნენ, რომ ესე იგი ჯგუფიო და მითხრესო, რომ ბავშვთა სახლის გაკეთება გვინდაო და მე ვუთხარი და რჩევები მოგვეციო და მე ვუთხარიო, რომ შეიყვარეთო ბავშვები, თუ ამას ვერ მოახერხებთ, ხელი არ მოკიდოთ საერთოდ მაგ საქმეს. კიო მამაო, თქვენო მართალი ხართო, იქ ერთი ღვთისმოშიში, ღვთისმოსავი ექიმი იყო და ასეთი ამბავი მომიყვაო, რომ ერთხელ იგივე ჯგუფი თუ სხვა ჯგუფი არ მახსოვს, ბავშვთა სახლში მივედითო. და იქო ბავშვები ამბობდნენ, აი ერთზე ამბობდნენ, ესო ჩვენთანო გასართობად მოვიდაო. იმას არ უყვარვართო. აი იმ მესამეს კი ნამდვილად უყვარვართო. არ ბავშვები გრძნობენ მაგას, სულ რო არ უთხრა, მაგას გრძნობენ, ვერ მოატყუებ. ამიტომ აი მე ჩემს თავს როგორც მასწავლებელს ვუსურვებ, რომ მიყვარდეს ბავშვი, თუ მინდა რომ რამე სიკეთე მოუტანო. ჩემს თავს როგორც მოსწავლეს რას ვუსურვებ, იცით, რომ არასოდეს ჩემთვის მთავარი ნიშნები არ ყოფილა. არც ვსწავლობდი, მაშინ ხუთები იყო ხოლმე და არც ვსწავლობდი იმ ხუთებს. ჩვენ მთავარია რომ მთავარი ვისწავლოთ. ადამიანობა ვისწავლოთ, ადამიანის სიყვარული, ურთიერთგაგება, ცხოვრება ნიშნებზე არ არის დამოკიდებული. აი მე მაგას ვუსურვებ, არავინ არ იყოს ორიენტირებული მაინც და მაინც ათიანზე. აი მე ჩემს თავს მაგას ვუსურვებ და თქვენც ესე იგი. როგორც მშობელს ჩემს თავს იმას ვუსურვებ, რომ როგორც ბებიას დედა უსმენდა, აი ესე მოусმინო ჩემ შვილებს. მე სამწუხაროდ ამისი დრო ნაკლებად მაქვს, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოусმინო. ბებიასთვის დედას ერთხელ მაინც რო ეთქვა, რომ მოდი შვილო, მერე მომიყევი რაღაც. შეიძლება მერეც ვეღარ მოეყოლა. ამიტომ ის ყოველთვის უსმენდა. დედა თუ გახსოვთ, ძილის წინ უკითხავდა რაღაცებს, ძილის წინ რაღაც საინტერესო თემებზე ლაპარაკობდნენ. აი ამას ვუსურვებთ. მამა როგორ იყავდა? გარდაიცვალა, მაგრამ მერეც არ დატოვა. არ დატოვა, ხო არ დატოვა. მამა ეუბნეოდა, რომ თან ეხა მარტო წერილები კი არ დაუტოვა. მამამ ძალიან მნიშვნელოვანი რა დაუტოვა, რომ დედისთვის მიებაძათ. ეგ დაუტოვა, ხო დაუტოვა. სამაგალითოდ დედა რო ხვალოდათ. რა ვიცი, აი მე ვისურვებდი, რომ როგორც იქ მშობელი იქცეოდა, მეც ეგრე მოვიქცე. ძალიან კარგი იქნება. თუ ეგ მოხერხდა..